ამიტომ არის სტაციონარული ფსიქიატრიული სერვისი მუდამ გადატვირთული საქართველოში და რატომ ცხოვრობენ ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ადამიანები ფსიქიატრიულ დაწესებულებებში. ფსიქიკური ჯანმრთელობის პროგრამის მთლიანი ბიუჯეტის 55% მოდის სტაციონარულ სერვისებზე. ეს მაჩვენებელი გაცილებით მაღალი იყო წლების წინ 75%-საც აღწევდა, თუმცა ჯერაც არადამოკმაყოფილებლად მაღალია. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან მწირია დახმარება როგორც საცხოვრისებზე, ისე მაგალითად რეაბილიტაციაზე. არსებული 16 მილიონიანი დაფინანსებიდან, რომელიც სტაციონარულ სერვისებზე მიდის, 14 ჯერაც დახურულ და მსხვილი ზომის ინსტიტუციებზე მოდის. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვაქვს ბალანსირებული და დიფერენცირებული მიდგომა სტაციონარული სერვისის განვითარებისთვის. მცირე ზომის სტაციონარულ განყოფილებებზე მხოლოდ 1.3 მილიონი ლარი მოდის არსებული ბიუჯეტიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანები საკუთარ თემში, საკუთარ საცხოვრისთან ახლოს ვერ იღებენ დახმარებას. ეს უნდა იყოს კრიზისული ინტერვენცია, რომელიც რამდენიმე კვირა შეიძლება გრძელდებოდეს და სტაციონარული დახმარების გაწევისას არ უნდა იგულისხმებოდეს, რომ პაციენტი საცხოვრებლად განთავსდება ასეთ დაწესებულებაში. საქართველოში გაცილებით უფრო მეტი დიდი ზომის და დახურული ინსტიტუცია გვაქვს, ვიდრე მცირე განყოფილება მულტიპროფილურ კლინიკებში. მათი გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ძალიან შეზღუდულია. 2011 წლიდან საქართველოში 3 მულტიპროფილური კლინიკა ფუნქციონირებდა, სადაც სტაციონარული სერვისის მიღება იყო შესაძლებელი. აქედან 2 დაიხურა და მხოლოდ 1 დარჩა წელს. პროგრამას შეუერთდა თერჯოლის ახალი მულტიპროფილური საავადმყოფოც. რატომ იხურება მულტიპროფილურ კლინიკებში ფსიქიატრი ადრეული განყოფილებები და რატომ რჩება ისევ მხოლოდ მსხვილ ინსტიტუციებში სტაციონარული სერვისი? ამის მიზეზი ისევ დაფინანსების მოდელშია. სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამიდან თითო პაციენტზე 2017 წლამდე 840 ლარი ირიცხებოდა. დღეს ეს დაფინანსებაც შემცირებულია და თითო პაციენტზე 690 ლარი მოდის. იმ შემთხვევაში, თუ სტაციონარში პაციენტი 10 დღეს მაინც დაყონდება, ნიშნავს, რომ მასზე პროგრამა დღიურად მხოლოდ 79 ლარს გამოყოფს. ამ თანხაში შედის პაციენტის მკურნალობა, კვება, ადმინისტრაციული ხარჯი, კომუნალური გადასახადი. სპეციალისტების თქმით, ეს არის უკვე და რა ადეკვატური თანხა. ამიდგომის პრობლემა ისიც არის, რომ სახელმწიფოს ფუნქციად მხოლოდ აუდიტორული როლი განისაზღვრა. სახელმწიფო არ შედის ხარისხის კონტროლში და მონიტორინგში სერვისის. ამ პროგრამაში მონაწილეობაზე 2018 წელს უარი განაცხადა ღუდურშაურის კლინიკამ, 2021 წელს კი ევექსმა. სახელმწიფოს ჯერჯერობით არ გააჩნია ნიბა მექანიზმი და რაიმე ტიპის ბერკეტი იმისთვის, რომ სახელმწიფო პროგრამის თანადაფინანსება სავალდებულო გახადოს რომელიმე კლინიკისთვის. მეორეს მხრივ, არა ერთი დახურული ინსტიტუციის შენარჩუნებამ პაციენტები ძალზე დამოკიდებული გახადა ესეთ სერვისებზე და ისინი იქ ცხოვრობენ ქრონიკულად. ქრონიკულად მაცხოვრებელი პაციენტების შემთხვევაში სახელმწიფო 26 ლარს რიცხავს თითოეულ პაციენტზე ყოველ დღე, რაც ასევე ძალიან მწირი დაფინანსებაა. ამგვარი დაწესებულებები ინერციით აგრძელებენ მდარე ხარისხის სტანდარტებისთვის შეუსაბამო სერვისის მიწოდებას, მაგრამ მათ ხელს მასშტაბის ეკონომიკა უწყობს. მათთან ბევრი პაციენტი იყრის თავს. იქიდან გამომდინარე, თუ მიდგომა შენარჩუნდა, მოსალოდნელია, რომ დაიხურება სტაციონარული განყოფილებები სხვა მულტიპროფილურ კლინიკებში, სადაც დღეს ჯერაც ფუნქციონირებს. შესაბამისად, დეინსტიტუციონალიზაცია უპერსპექტიულოა. შესაბამისად, შეუძლებელი იქნება დივერსიფიცირებული სერვისი წარმოვიდგინოთ ახლოს მომავალში საქართველოში. 2022 წლისთვის ფსიქიკური ჯანმრთელობის პროგრამის ბიუჯეტი 6.100.000 ლარით იზრდება დაახლოებით. გაზრდასთან ერთად მნიშვნელოვანია პროგრამის რეფორმირებაც იმისთვის, რომ დეინსტიტუციონალიზაცია შესაძლებელი იყოს.